სამართალდამცავი ორგანოები ამ დრომდე განაგრძობენ მარიამ კოჩალიძის მკვლელის ძებნას, შინაგან საქმეთა სამინისტრომ სპეციალური განცხადება გააგრძელა. გამოძიების მსროლობისას გაირკვა, რომ აღნიშნული დანაშაული სავარაუდო ჩამდენმა პირმა 23 ივლისის დაახლოებით 7 საათსა და 30 წუთზე ახალი ბულვარის ბოლოდან დაახლოებით 100 მეტრის მოშორებით გააჩერა მუქი ფერის ტაქსი და დანაშაულის ადგილიდან მიიმალა. უწყებამ სავარაუდო მკვლელის აღწერილობაც გამოაქვეყნა. მამაკაცი არის დაახლოებით 40-45 წლის, სიმაღლე 180-185 სანტიმეტრი. საშუალოზე ოდნავ სუსტი, საშუალო სიგრძის შავი სწორი თმები, შავი წარბები, შავი წვრილი თვალები, საუბრობს დამტვრეული ქართულით, ხშირად მუნჯის იმიტაციას აკეთებს. ეცვა შავი ფერის მოკლე სახელოებიანი მაისური, ზევიდან სტაფილოსფერი უმკლავო საწვიმარი, ლურჯიან შავი ვიწრო ჯინსის შარვალი. ატარებს შავი ფერის სათვალესთან და აქვს შავი ფერის ზურგჩანთა და ყავისფერი ხელჩანთა. შინაგან საქმეთა სამინისტრო აღნიშნულ ტაქსის მძღოლს მოუწოდებს დაუყოვნებლივ გაუწიოს დახმარება გამოძიებას და გამოცხადდეს შინაგან საქმეთა სამინისტროს აჭარის მთავარ სამმართველოში. შეგახსენებთ, გუშინ ბათუმის ბულვარის ტერიტორიაზე 16 წლის გოგონას ცხედარი აღმოაჩინეს, რომელსაც ხელი ჰქონდა გამოჭრილი. ინციდენტთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთეს მარიამ კოჩალიძის ოჯახის წევრებმაც. მათი თქმით, მკვლელობასთან დაკავშირებით ამ დრომდე ახალ ინფორმაციას არ ფლობენ. ტიბის მისგან არაფრით არ ვარ ინფორმირებული. არ ვიცი. მე არაფერი ვერსია არ მაქვს. მხოლოდ ის ვიცი, რომ მომიკლეს, შვილი მომიკლეს. დღისით მზისით. არაფერი არ ვიცი. ძალიან წყნარი, მშვიდი. ბეჯითი და გაწონასწორებული და რა ვიცი, ყველა თუ რომდე კაბავში. მაგრამ რა ვქნა, მაგრამ ესეთი. Да гитхрат. Камцарт. Ахали жержеробит арвеци, арабе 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 саргоубнеба зиебаше, зиебаше.